გამარჯობა, იმერვიზიის ეთერში საინფორმაციო გამოშვება. ახალ ამბებს ინფორმატორის ჟურნალისტებთან ერთად ვლადიმერ ჯაოშვილი გაგაცნობთ. ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელმა ქალაქის რამდენიმე ქუჩასა და სოფელ ნავარძეთში ინფრასტრუქტურული სამუშაოები დაათვალიერა. დეტალები ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელმა სულხან მაღათაძემ და საკრებულოს თავმჯდომარემ ალექსანდრე ციცქიშვილმა მუნიციპალიტეტის არქიტექტურის სამსახურის წარმომადგენლებთან ერთად ქალაქის ტერიტორიაზე მიმდინარე ინფრასტრუქტურული სამუშაოები დაათვალიერეს. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები ქალაქის სასაფლაოსთან მისასვლელი გზის ცხოვრებაძის ქუჩაზე, ასევე ფრანგიშვილისა და გაგარინის ქუჩებზე დაგეგმილი სამუშაოების მიმდინარეობას გაეცნენ. ქალაქის სასაფლაოსთან მისასვლელი გზის აღდგენის პროექტით ეგრეთ წოდებული მემორიალიდან კეთილმოწყობილი გზა ჭიათურას ესტაფონის გზატკეცილს დაუკავშირდება. ასევე მიმდინარეობს ცხოვრებაძის ქუჩაზე ცხრასართულიან კორპუსებთან მისასვლელი გზის რეაბილიტაციაც. აქ მომავლის იყო ის ამბავი, რომ ურნაბიჩი გააკეთეს და აქეთკენ არ მიგვაქციეს ყურადღება არაფერზე. ჩვენ არაფერზე ყურადღება არ მოგვაქციეს და რომ ვიკითხეთ ყველაფერი და იქნება და ახლა გავამორჯოს ღმერთმა. დღეს დღეობით ყველაფერი კეთდება. აქ დაუბერდი ქალი და ერთხელ გაკეთდა მარტო. მეტი არ მახსოვს მე ჩემ მახსოვრობაში, რომ გაკეთებულიყო და ვინმე საერთოდ ყურადღება მოექცია. რაც წლების მანძილზე იყო გაუსაზლესი მდგომარეობა ფაქტიურად, გზა არ არსებობდა, რასაც ქვია, იქ ვერ ჩადიოდა ვერანაირი ავტომობილი, შარშან მოხდა. დაპროექტება ამ გზის წელს უკვე სამუშაოები გამოაცხადეთ ტენდერზე, გამარჯვებული კომპანია არის ქვენიფნელი. სამუშაოები დაიწყო, ჩვენი ერთადერთი თხოვნა იყო მოთხოვნასთან ერთად ის, რომ ეს სამუშაოები როგორმე დასრულებულიყო აღდგომისთვის, რომ მოსახლეობას უფრო გაადვილებოდა იქ სასაფლაოზე მისვლა. რაც ნამდვილად პირნათლად შეასრულეს, დღეს დავათვალიერეთ ფაქტიურად სამუშაოების 90% დღეისათვის შესრულებულია. ჩვენ ვარაუდობთ, რომ უკვე ორ დღეში ასფალტის საფარის მოწყობა ამ მიმართულებით უნდა დასრულდეს. ნახეთ აგრეთვე ცხოვრებაძის ქუჩაზე შიგაეზოების მოასფალტების სამუშაოები გრაფიკის და გეგმის მიხედვით მიმდინარეობს ყველაფერი აბსოლუტურად. ფაქტიურად მემორიალის დასახლებას ამით ვამთავრებთ, შიგაეზოების მობილკეთებას რაც შეეხება. ამ ეტაპზე რეაბილიტაცია გაგარინისა და ფრანგიშვილის ქუჩების ნაწილს უტარდება. ტერიტორიაზე ახლა მოსამზადებელი სამუშაოები მიმდინარეობს, რომელიც ერთ დღეში დასრულდება და გზის მოასფალტება დაიწყება. კილომეტრ ნახევრიანი მონაკვეთის რეაბილიტაციის შემდეგ ფრანგიშვილის ქუჩა დავით აღმაშენებლის ქუჩას შეუერთდება. ამ წუთში დღესდღეობით აგერაქ მიდის მუშაობა ქვიშახრეშით, მერე გადაეგება 0-40-იანი, დაიტკეპნება და შემდეგ ასფალტი უკვე მოემზადება ყველანაირად, რომ ასფალტი დავაბოთ. აღნიშნულ სამუშაოებს ტენდერში გამარჯვებული ორი კომპანია შპს გლუ ინვესტი და ქვენიფნელი ახორციელებენ. სამუშაოების ნაწილი ადგილობრივი ბიუჯეტიდან, ნაწილი კი რეგიონული განვითარების ფონდიდან გამოყოფილი თანხებით ხორციელდება. ჩვენ მოვინახულეთ მიმდინარე სამუშაოები, რომელიც სხვადასხვა მიმართულებით მიმდინარეობს. ამ ეტაპზე გეგმილი გვაქვს ქალაქის ასე მაღალსართულიანი კორპუსების მიმდებარე ტერიტორიები, არა მარტო კონკრეტულად ცხოვრებაძის ქუჩაზე, არამედ სხვადასხვა ქუჩებზე, რომელიც ეს სამუშაო პროცესი გაგრძელდება და დაიწყებს მალე, ასე რომ ვთქვათ, ნაწილი მუშაობას. ამასთან ერთად მოვინახულეთ კიდევ ფრანგიშვილი აღმაშენებლის ზა, რომელიც პროექტიც უკვე მზად იყო. შარშან უნდა განგვეხორციელებინ ეს სამუშაოები, მაგრამ გარკვეული მიზეზების გამო ვერ განვახორციელეთ. წელს ფაქტიურად სამუშაოები მიმდინარეობს და მოკლეს ვადაში ეს პროექტები დასრულდება. ამასთან ერთად კიდევ მინდა ვთქვა, რომ ფაქტიურად ეს გარე ინფრასტრუქტურული პროექტები, რაც ამ პირველი კვარტლის განმავლობაში ჩვენ ფაქტიურად მისი მოსამზადებელი სამუშაოებით ვიყავით დაკავებულები, ყველაფერი მომზადებული გვაქვს და ეს სამუშაო პროცესი უკვე განახლდება და უფრო ფართომასშტაბიანი სპექტრით დაიწყებს მუშაობა მთლიანად მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე. პროექტის თანახმად ჩიდა საუბნო გზის მოწყობა ცხოვრებაძის ქუჩაზე 30 აპრილს, ფრანგიშვილი გაგარინის მონაკვეთზე 10 მაისს, ხოლო ქალაქის სასაფლაოს მიმდებარედ 6 მაისს უნდა დასრულდეს. თუმცა სამუშაოების მწარმოებელი კომპანიების წარმომადგენლები ვარაუდობენ, რომ ამინდის გაუმჯობესების შემთხვევაში გზების რეაბილიტაცია ვადაზე ადრე დასრულდება. ზოდი დარკვეთის გზის რეაბილიტაცია, რომელიც 2015 წელს დაიწყო, გრძელდება. ამ ეტაპზე სამუშაოები გზის 3 კილომეტრიან მონაკვეთზე მიმდინარეობს. სარეაბილიტაციო სამუშაოები ჭიათურის მუნიციპალიტეტის პირველმა პირებმა მოინახულეს. დეტალებზე მირანდა ჭარხალაშვილი გიამბობთ.
ზოდი დარკვეთის გზის არეაბილიტაციო სამუშაოებით ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელმა და საკრებულოს თავმჯდომარემ დაათვალიერეს. საავტომობილო გზის მშენებლობის გარდამავალი პროექტი მიმდინარე წლის მარტში განახლდა და ამ ეტაპზე სამუშაოები გზის 3 კილომეტრიან მონაკვეთზე მიმდინარეობს. სოფელში გზას რეაბილიტაცია წლებია არ ჩატარებია. უჭირდა მანქანებს გადაადგილება, იამგები იყო, ცუდი გზები იყო და ძალიან გასაჭირი ვიყავით. ახლა ალბათ გვეშველება. აი გაგეთები ეს ზარდ. გზის რეაბილიტაციისთვის 1 მილიონი ლარი დაიხარჯება. სამუშაოები რეგიონული განვითარების ფონდიდან გამოყოფილი თანხით ფინანსდება და მას ტენდერში გამარჯვებული კომპანია გლუ ინვესტი ახორციელებს. ამ ეტაპზე მოსამზადებელი სამუშაოები დასრულებულია და გზის მოასფალტება მიმდინარეობს. როგორც კომპანიის წარმომადგენლები აცხადებენ, სამუშაოები ერთ კვირაში დასრულდება. დავიწყეთ ასფალტის დაგება. ეს არის პირველი ფინანსი ხვინვარცხოვანი 4 სანტიმეტრიანი სისქის. რა თქმა უნდა, ჯერ ნახევარს ვაკეთებთ, იმიტომ რომ გზა არ ჩაიკეტოს, მოსახლეობაში უკმაყოფილება არ იყოს და პირველი ფენის დაგებას დაახლოებით 2-3 დღეში დავამთავრებთ. შემდეგ მოყვება მეორე ფენა, ისიც 4 სანტიმეტრიანი სისქის არის, ოღონ წვრილმარცვლოვანია, საცვეთი ფენა ქვია მას და იმასაც 4 დღე ალბათ მოუნდებით მეორე ფენას და დასრულდება ასფალტის სამუშაოები. სამუშაოების მიმდინარეობასა და ხარისხს გაეცნო ჭიათურის მუნიციპალიტეტის ზედამხედველობის სამსახურის მთავარი სპეციალისტი დავით სარალიძე. მის თქმით, სამუშაოები დადგენილი სტანდარტების მიხედვით სრულდება. სოფელ ზოგთან ერთად შედასაუბრო გზების მოწყობა მუნიციპალიტეტში რამდენიმე სოფელსა და ქალაქის არაერთ ქუჩაზე მიმდინარეობს. მიმდინარეობს ჭიათურა ზოლის საავტომობილო გზის მშენებლობა. წელს ჩასმული არის 3 კილომეტრი და 300. მშენებელმა ხელშეკრულება დადო 2 კვირის უკან, სამუშაოები მიდის კარგი ტემპით, ხარისხიანად. რაც შეეხება სისქეებს, საფუძველი არის მომზადილი ძალიან ხარად. რეგიონალური განვითარების ფონდის დაფინანსებით არის, ესე იგი, გზების რეაბილიტაციის პროექტები ჩასმული წლევანდელი წლის განმავლობაში. ეს არის გარდამავალი პროექტები, რომლებიც დაწყებულია გასულ წელს, 2014-ში საგრეთვე. წელს ამ მიმართულებით იხარჯება 1 მილიონი ლარი, ზუსტად 1 მილიონი ლარი იხარჯება ამ მიმართულებით. იგეგმება ჭიათურის მუნიციპალიტეტში უკვე ჩატარებულია ტენდერები და სამუშაოები მიმდინარეობს. ხრეითის მიმართულებით იქაც 1,015,000-იანი პროექტია, ესეც გასულ წელს დაიწყო. წელს უკვე ხდება შეერთება ამ გზის ქალაქთან, ქალაქიდან უკვე მემორიალის დასახლებიდან უერთება ხრეითის დასაწყისამდე მიდის წელს უკვე ეს გზა. გაგრძელდება ესეც მომავალ წელს და მომავალ წელს იგეგმება ამის დასრულება. დანარჩენი ადგილობრივი ბიუჯეტითაც ხდება გზების კუთხით დაფინანსება. ეს არის ძირითადად ქალაქის შიდა საუბნო გზები და ეზოების მოასფალტების პროცესი. აქ რამდენიმე ტენდერი გამოცხადდა, რამდენიმე მიმართულებით უკვე ჩატარებულია ყველა ტენდერი ერთი ამ მიმდინარე და სამუშაოები იქაც ჩვეულებრივად მიმდინარეობს და დასრულებაზე არის უკვე ამ თვის ბოლოდან ვარაუდობთ ამათ დასრულებებს. მიმდინარე სამუშაოების დასრულების შემდეგ ჯამში ზოდი დარკვეთის გზის 8 კილომეტრიანი მონაკვეთი კეთილ მოეწყობა. როგორც მუნიციპალიტეტის გამგებელი განმარტავს, გარდამავალი პროექტი მომავალ წელსაც გაგრძელდება და დასრულდება. რის შემდეგაც ზოდი დარკვეთის საავტომობილო გზა წირქვალი ხვაშეთის გზას შეუერთდება და ქალაქის მიმართულებით სოფლების გავლით წრიული მოძრაობა იქნება შესაძლებელი. ჩვენ დავიწყეთ შარშან 2015 წელს ამ გზის, ანუ ესე რომ ვთქვათ, საფარის მოწყობა, რომელიც წელსაც ვაგრძელებთ, ამას ხედავთ, წელს 1 მილიონამდე ლარი ხარჯება ამ მიმართულებით და ეს არის გარდამავალი პროექტი, რომელიც მიზნად ისახავს საბოლოო ჯამში, რომ ზოდი გურაძე-ბანიძეების ზუბნით შეერთოს ცირკვას. და ეს პროექტი მართლაც მნიშვნელოვანი იქნება თავის მომავალი პერსპექტივით, იმიტომ რომ არ ყოფილა არასოდეს გარკვეული წლების განმავლობაში, თუ შეიძლება ავიღოთ დაახლოებით 25 წლის წინ, აქ იყო ასფალტის საფარი მოწყობილი, მაგრამ იმ დროსაც არ ყოფილა განხორციელებული ეს პროექტი, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ ახ მომავალ წელს, რომელსაც დავასრულებთ და
მე ვფიქრობ, რომ ჩვენი მოსახლეობისთვის მართლაც იქნება ერთ-ერთი უნიკალური პროექტი. კი, როდესაც ჩვენ ზოგადად მიმართულებები გამსაზღვრეს, თუ რა მიმართულებით უნდა წასულიყო და მოგვეწყვეს ასფალტირებული გზის საფარი, ისევე როგორც წირქვალის მიმართულები დაიგეგმა, ასევე ზოდიდარკვეთის მიმართულებით, რომელიც დავგეგმე ჩვენ, დავსახეთ მიზნად, რომ საბოლოო ჯამში წრიული გაკეთებულიყო და ესე რომ ვთქვათ, გურაბანიძეების უბნის მიმართულებით ზოდი წირქვალ შეერთებულიყო. მთლიანობაში, რომელიც გამოყოფილი თანხებიდან არ იყო საკმარისი იმისათვის, რომ ეს პროექტი დაგვესრულებინა და ფაქტიურად რა ჩანაფიქრი იყო, განხორციელებულიყო თავიდან ბოლომდე, ამიტომ დავსახეთ მიზნად, რომ ეტაპობრივად განხორციელებულიყო. თუმცა შემეძლია ვთქვა, რომ ეს არის მეორე ეტაპი ამ პროექტის, რომელიც მომავალ წელს დასრულდება. ზოდი დარკვეთის გზის რეაბილიტაცია 2015 წლის გაზაფხულზე დაიწყო. წმინდა ღირსიმამა გაბრიელ აღმსარებლისა და სალოსის მშენებარე ტაძრის საძირკველზე შვიდ გზის ზეთისხების საიდუმლო აღესრულა. დეტალები ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. ჭიათურაში ლეჟუბნის დასახლებაში მშენებარე წმინდა ღირსიმამა გაბრიელ აღმსარებლისა და სალოსის სახელობის ტაძრის საძირკველზე ზეთისკურთხევის საიდუმლო, ანუ შვიდ გზის ზეთისხება აღესრულა. ჭიათურა საჩხერის მღვდელმსახურებმა სახარებიდან შვიდი ფრაგმენტი და ლოცვები წაიკითხეს. ზეთისკურთხევის საიდუმლო შესრულების მიზანი ადამიანთა ხორციელ სნეულებათაგან განკურნება და ცოდვების მიტევებაა. ტაძარში მისული მრევლი კელაპტრით ხელში ლოცვით ელოდა უდიდესი სამღვდელო მადლის მიღებას. ზეთისხების შედეგად ადამიანს მიეტევება დავიწყებული ცოდვები და ასევე შვიდგზის ზეთისხება ადამიანისათვის არის მაკურნებელი, როგორც სულის, ისე ხორცის და ამიტომ ყველა ქრისტიანი ადამიანი ვალდებულია, რომ ოდესაც დიდ მარხვაში ტარდება შვიდგზის ზეთისხება, აუცილებლად მიიღოს მონაწილეობა შვიდგზის ზეთისხებაში. მინდა ღირსმამა გაბრიელს უთხრა მადლობა, რომ მან ესეთი ლამაზი დღე გაჩუქა დღეს და მინდა უთხრა ყველასო დღეს ვინ სიყვარულით რწმენით იცხებს ზეთს აი ამ ტაძარში, თვით მამა გაბრიელისაგან ღებულობს კურნებას და მათს და მამა გაბრიელი ლოცავდეს ყველა ადამიანს, ვინც აქ დღეს შვიდგზის ზეთისხების საიდუმლოში მიიღებს მონაწილეობას. შვიდგზის ზეთისხება შვიდი საიდუმლოდან ერთ-ერთია და ყოველთვის დიდ მარხვაში ტარდება. წმინდა წიგნის გადმოცემით, ზეთისკურთხევა სინანულის საიდუმლოს უკავშირდება. მართლმადიდებელ ქრისტიანს შვიდჯერ ეცხება წითელ ღვინოში არეული ზეთი შუბლზე, ნიკაპზე, თვალებზე, ყურებზე, ხელებზე, როყებსა და ყელზე. მორწმუნეების თქმით, შვიდგზის ზეთისხებას სამკურნალო თვისება გააჩნია. ძალიან კარგი ემოცია, ძალიან მიყვარს ეს დღესასწაული. რამდენი მოდის, ყველა წელს დავდივარ, ყოველთვის ვიცხებ შვიდგზის ზეთისხებას, შვიდი სახარება. ეს მთელი სახში მიმაქვს, მთელი წელიწადი, როცა განსაცდელში არამე, ყოველთვის ვანთებ და ვლოცულობ ამის წინ. ულოცავ საზოგადოებას ამ ბრწყინვალე დღესასწაულს, მთელ ჭიათურას, მთელ საქართველოს უსურვებ წისვლას და წარმატებას. დიდ სიამოვნებით ველოდი ამ დღეს. თითქოს ყოველ დღეს, ყოველ კვირას დავდივარ ეკლესიაში, ვაბარებ აღსარებას. აქ მოვედი ჩემ ოჯახთან ერთად, დედიკოსთან და მამიკოსთან და სრულიად საქართველოს ულოცავ ამ დღეს. დღეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე, დიდი მარხვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დღე. ყოველს ულოცავ ამ დღეს, შეწეოდეთ უფალი და ეს ყოფილიყო საკურნებად სულისა და ხორცისა, დიდება ფალს. ლეჟუბნის დასახლებაში მშენებარე წმინდა ღირსიმამა გაბრიელ აღმსარებლისა და სალოსის სახელობის ტაძრის საძირკველი ჭიათურისა და საჩხერის მიტროპოლიტმა მეუფე დანიელმა გასული წლის აპრილში აკურთხა. ტაძარი ადგილობრივების შემოწირულობით შენდება. 6 აპრილს სპორტის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით ჭიათურის მუნიციპალიტეტის ხელისუფლების პირველი პირები ადგილობრივ სპორტსმენებს შეხვდნენ. მათ სხვადასხვა დროს მიღწეული წარმატებები მიულოცეს და მწვრთნელებთან ერთად ფულადი ჯილდო გადასცეს. დეტალები ნახეთ ნათია ხურცილავასა და რამაზ მაჭავარიანის სიუჟეტში. 6 აპრილს სპორტის საერთაშორისო დღეს ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელი გამგებლის მოადგილე და ჭიათურის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე ჭიათურელ სპორტსმენებს შეხვდნენ. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა 2016 წლის თებერვალსა და მარტში საქართველოს ჩემპიონატის პრიზიორებს მიღწეული წარმატებები მიულოცეს და მათ მწვრთნელებთან ერთად ფულადი ჯილდო გადასცეს. მიხარია, რომ ესე წარმატებული ახალგაზრდები ხართ ჩვენ გალაკს, ჩვენ უკეთებთ ამ ახალგაზრდებს, რა თქმა უნდა, როგორც მწვრთნელებს, ასევე ამ ახალგაზრდებს არ
სამარტო სიმბოლურ დაჯილდოებას, არამედ ფინანსურ ხარდაჭერასაც უკეთებთ. თუ შეიძლება ითქვას, რომ ეს ფინანსური ხარდაჭერა წინასწრებთან შედარებით საკმაოდ სოლიდური გავხადეთ და ისე რომ ვთქვათ, რაც შეგვეძლო მაქსიმალურად და სწორედ ამ კუთხით ხელი შეწყობა მომავალშიც გაგრძელდება იმისათვის, რომ მათ ჰქონდეთ რეალური შესაძლებლობა იმისა, რომ ღირსეულად წარმოჩინდნენ ნებისმიერ ეს საერთაშორისო ასპარეზობა იქნება თუ საქართველოს ადგილობრივ დონეზე იქნება. ჩვენი ქალაქი ყოველთვის იყო ამ ტრადიციის, ამ დიდი კულტურის და სპორტის მატარებელი. წლების განმავლობაში ძალიან ბევრი ღირსეული თაობა აღზრდილა და წარმატებები მიუღწევია სპორტის სფეროში, როგორც კრივში, ასევე ძიუდოში, ასევე ძლევოსნობაში. დარწმუნებულია, რომ მომავალშიც გვეყოლება კიდევ ისე ძლიერი, წარმატებული სპორტსმენები, რომელიც არამარტო ჭიათურას, ამარა მთელ საქართველოს ამაღლებს საერთაშორისო ასპარესზე. თანხა საქართველოს ჩემპიონატიდან საპრიზო ადგილებით დაბრუნებულ სპორტსმენებს სპორტის სხვადასხვა სახეობაში მიღწეული წარმატებების მიხედვით გადაეცათ. პირველი ადგილის მფლობელები 600, მეორე ადგილის მფლობელები 400 და ისინი, ვინც მესამე ადგილი დაიკავა, 200 ლარით დასაჩუქრდნენ. დღეს არის 6 აპრილის სპორტის საერთაშორისო დღე, რომელიც აღინიშნება მსოფლიოს ყველა ქვეყანაში, მათ შორის ჩვენთან, ყველა მუნიციპალიტეტში და ამ დღესასწაულთან დაკავშირებით. დღეს მოეწყოს წარმატებული სპორტსმენების დაჯილდოება. ამ დროისათვის 8600 ლარია გაცემული ამ წლის ბიუჯეტიდან წარმატებულ სპორტსმენებზე. ყავს პირველი, მეორე, მესამე ადგილოსანი სპორტსმენები 15 არის ფულადი თანხით ჩვენი განყოფილების ბიუჯეტიდან დაჯილდოებული. იმისთვის, რომ ბავშვმა მოისურვოს, გახდეს სპორტსმენი, ყველანაირი პირობა არსებობს ამისთვის ჭიათურაში. ჭიათურელმა მოჭიდავეებმა, ძალოსნებმა, მოკრივეებმა, მოცურავეებმა და მძლეოსნებმა საკუთარ ქალაქს არაერთი წარმატება მოუტანეს. ბევრი მათგანი საქართველოს ნაკრების წევრია. მათ შორისაა სოფელ ნიგოზეთიდან მოჭიდავე თამარ სამხარაძე. მან წინა წელს თავისუფალ ჭიდაობაში საქართველოს ჩემპიონატზე მიღწეული შედეგი, მეორე ადგილი, წელს გააუმჯობესა და საკუთარ ქალაქს პირველი ადგილით და ოქროს მედლით დაუბრუნდა. საქართველოზე გასულ წელს ვიყავი წასული, ავიღე მეორე ადგილი და წელს უფრო უკეთ გავაუმჯობესა და ავიღე პირველი ადგილი. და ახლა ვიმზადები ევროპისთვის და მსოფლიოს. ვარჯიშით, კარგად ვარჯიშობ, უფრო რაც პირველი ადგილი ავიღე და მეორე ადგილი, ეს უფრო გავაუმჯობესე ვარჯიშით და ესე ჩემი მოტივაცია უფრო გაიზარდა. ჩვენმა სპორტსკოლის წაგზავნელებმა 29 მედალი, სხვადასხვა სინჯის მედალი ჩამოიტანეს საკუთარ ქალაქში. ეს მართლაც რო დიდი წარმატება, მათ შორის 5 ოქროს მედალი. შეიძლება არ აღნიშნოთ, ჩვენი აი ეს მედალოსანი ბავშვები საქართველოს ნაკრებში ირიცხებიან სხვადასხვა სპორტის სახეობაში. აი ახლა ჩვენი მოკრივე ერთ თვეში მონაწილეობა უნდა მიიღოს რიო დე ჟანეიროს ოლიმპიური თამაშების, ზაფხულის ოლიმპიური თამაშების სალიცეზიო ტურნირში. თუ ეს ტურნირი მოიგო, მართლაც უკვე მეორე ოლიმპიელი გვეყოლება ჩვენ ქალაქში და აღსანიშნავია ის, რომ პირდაპირ მოხდეს სპორტსკოლიდან ოლიმპიურ თამაშებზე, ეს უკვე ძალიან დიდი წარმატება არა მარტო ბავშვისათვის, არამედ ჩვენი ქალაქისათვის. მეორე ბავშვი ამჟამადაც წასული არის მორებზე, ემზადება მსოფლიო ჩემპიონატისათვის მოჭიდავე ნოზაძის ბავშვი. თამარ სამხარაძის ჩათვლით წელს ჭიათურას 5 ოქროს მედალოსანი ჰყავს. ოქროს მედალი მოიპოვა მოცურავე ნინო ხუტუნიშვილმა. სამგზის ოქროს მედალოსანია მძლეოსანი მარიამ ხალაძე. სპორტის ამ სახეობაში მას დასთან ირინა ხალაძესთან ერთად, რომელიც ჯერჯერობით მეორე ადგილის მფლობელია, მწვრთნელი ციცო ბოყოველი ყოველდღურად სრული დატვირთვით ავარჯიშებს. ვიყავი თბილისში საქართველოს სამთრის ჩემპიონატზე, გამოვედი 1999 2000 წელს დაბადებულთა შორის. გამოვედი სამ სახეში: 1500, 2000 მეტრ წინაღობებით და 3000 მეტრზე. დავიკავე პირველი ადგილით და გავხდი 18 გზის საქართველოს ჩემპიონი და ავიღე ასევე ევროპაზე გასასვლელად ლიცენზია. და ახლა მემზადებით ევროპის ჩემპიონატისთვის 14-17 ივლისისთვის. მე და ჩემი და ყოველდღურად ვარჯიშობ ძალიან აქტიურად და მემზადები. თბილისში ჩატარდა საქართველოს ზამთრის ახალგაზრდული ჩემპიონატი და მონაწილეობას იღებდნენ 19-2000 წელს დაბადებული ბავშვები და გავედი ორ სახეში 1500 მეტრ და 3000 მეტრ და ავიღე მეორე ადგილი. შეიძლება რომ მეტად გამომჭუბესა შედეგი. ჭიათურელი სპორტსმენებიდან ერთ-ერთი გამორჩეულია მოკრივე ნოდარ დარბაიძე, რომელიც 2016 წლის რიო დე ჟანეიროს ოლიმპიადის სალიცენზიო ტურნირში ასპარეზობისთვის ემზადება. შეხვედრაზე ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელმა აღნიშნა, რომ წარმატებულ სპორტსმენებს მომავალშიც აქტიურად დაუჭერენ მხარს.
განვაგრძობთ გამოშვებას ჭიათურის კულტურის ცენტრის საკონფერენციო დარბაზმა ახალგაზრდები მდგრადი განვითარების მიზნებისთვის საინფორმაციო შეხვედრას უმასპინძლა. დეტალები ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. კამპანიის ახალგაზრდები მდგრადი განვითარების მიზნებისთვის ფარგლებში ჭიათურის კულტურის ცენტრის საკონფერენციო დარბაზში საინფორმაციო შეხვედრა გაიმართა. შეხვედრაზე გაეროში საქართველოს ახალგაზრდობის წარმომადგენელმა მარიამ სიხარულიძემ ჭიათურელ ახალგაზრდებს მდგრადი განვითარების მიზნებზე, სოციალურ აქტივიზმსა და სამოქალაქო ჩართულობაზე ინფორმაცია გააცნო. საქართველოს ახალგაზრდობის წარმომადგენლის გაეროში ინიციატივით დაიწყო ერთგვარი კამპანია, რომელიც ემსახურება ახალგაზრდებში მდგრადი განვითარების მიზნების შესახებ ცნობიერების ამაღლებას. მდგრადი განვითარების მიზნები, ეს არის გაეროს ახალი 15-წლიანი პროგრამა, რომელიც მთელი მსოფლიოს მასშტაბით უნდა განხორციელდეს 2030 წლამდე. დღეს ტარდება პირველი შეხვედრა ამ კამპანიის ფარგლებში ჭიათურელ ახალგაზრდებთან, შემდეგ უკვე ვაგრძელებთ ქუთაისში. კამპანია ახალგაზრდები მდგრადი განვითარების მიზნებისათვის საქართველოს მასშტაბით მიმდინარეობს. სტარტი ჭიათურიდან აიღო და მთლიანობაში ის საქართველოს 5 მუნიციპალურ ცენტრს და თბილისს მოიცავს. კამპანიის მიზანია გაეროსა და მიმდინარე საერთაშორისო პროცესების შესახებ ახალგაზრდებში ცნობადობის ამაღლება და მეტი ჩართულობა. მდგრადი განვითარების მიზნები ორიენტირებულია ეკონომიკურ ზრდაზე, სოციალურ ინკლუზიაზე და გარემოს დაცვაზე. ხუთ მუნიციპალურ ცენტრში ახალგაზრდებს საშუალება მიეცემათ, რომ უფრო ღრმად გაიცნონ მდგრადი განვითარების მიზნების შესახებ ინფორმაცია, მიიღონ უფრო სრულყოფილი ინფორმაცია გაეროში საქართველოს ახალგაზრდობის წარმომადგენელისაგან და უფრო თქვათ დახვეწონ ის შესაძლებლობები, რომლებიც შემდგომ მათ დაეხმარებათ იმ კონკურსში, რომელსაც ჩვენ გამოვაცხადებთ. ძალიან საინტერესო პროექტია. აცნობს ამ პროექტის შესახებ დაინტერესებულ ახალგაზრდებს, თავაზობს უფასო ტრეინინგ სემინარს, რომელიც ძალიან საინტერესო იქნება, ვფიქრობ, დამსწრეებისათვის. სემინარზე მსმენელები გაეცნენ ახალგაზრდული კონკურსის პირობებს, რომელიც ასევე კამპანიის ფარგლებში საინფორმაციო შეხვედრის დასრულების შემდეგაა დაგეგმილი. მარიამ სიხარულიძემ ჭიათურელ ახალგაზრდებს განუმარტა, თუ როგორ უნდა გახდნენ თავადაც გაეროში საქართველოს ახალგაზრდობის წარმომადგენლები. კამპანიის ბოლოს გამოცხადდება ახალგაზრდული კონკურსი, რომლის შესახებაც აუცილებლად გავრცელდება სოციალური მედიის საშუალებით, სადაც ახალგაზრდებს შეეძლებათ ნამუშევრების მომზადება მდგრადი განვითარების მიზნების შესახებ. და რა თქმა უნდა, დამთავრდება ეს კონკურსი დაჯილდოვებით. ჭიათურის შემდეგ მარიამ სიხარულიძე შეხვედრებს ქუთაისში, მარნეულში, ახალციხეში, ბათუმში და თბილისში გამართავს. კამპანია ახალგაზრდები მდგრადი განვითარების მიზნებისათვის გაეროში საქართველოს ახალგაზრდობის წარმომადგენლის, ახალგაზრდობის განვითარების ცენტრი 21-ეს, საქართველოს ახალგაზრდების განვითარებისა და განათლების ასოციაციის მიერ საქართველოში გაეროს წარმომადგენლობის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება. ადგილზე შეხვედრის ორგანიზატორი ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგეობის სპორტისა და ახალგაზრდობასთან მუშაობის განყოფილება იყო. ჭიათურის პირველ საჯარო სკოლაში საგანგებო სიტუაციების მართვის სიმულაციური სწავლება გაიმართა. შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის იმერეთის განყოფილების წარმომადგენლებმა მოსწავლეებს განუმარტეს, როგორ უნდა მოიქცნენ ხანძრის და მიწისძვრის დროს. დეტალები ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის სააგენტოს იმერეთის სამართველოს თანამშრომლებმა ჭიათურის პირველი საჯარო სკოლის მოსწავლეებს სიმულაციური სწავლების გაკვეთილები ჩაუტარეს და აუხსნეს, თუ როგორ უნდა მოიქცნენ მიწისძვრის ან შენობაში ხანძრის გაჩენის შემთხვევაში. მოსწავლეებმა საგანგებო სიტუაციების დროს კოორდინირებული ქმედების შესახებ როგორც თეორიული, ისე პრაქტიკული უნარჩვევები შეიძინეს. უსაფრთხოების წესების სწავლება ჭიათურის პირველი საჯარო სკოლის მოსწავლეთათვის სკოლის დირექტორის გოჩა შუბითიძის ინიციატივით ჩატარდა. ჩატარდა სწავლება საგანგებო სიტუაციებში, როგორ უნდა მოიქცნენ ჩვენი მოსწავლეები და ჩვენი თანამშრომლები. სკოლას მიაჩნია, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი მომენტია, მოხდა დაგვიფაროს ყველაფრისაგან, მაგრამ ბავშვმაც და დიდმაც უნდა იცოდეს, როგორ მოიქცეს საგანგებო სიტუაციაში. ცხადია, ჩვენ მარტო ვერაფერს ვერ გავხდებოდით. ორგანიზებაში დაგვეხმარა საგანგებო სიტუაციების მართვის სააგენტო იმერეთის სამართველო და მადლობა ყველას, ვინც დაგვეხმარა, ვინც მონაწილეობა მიიღო. სკოლაში სასწავლო პროცესის მიმდინარეობისას სრუგანგაში გამოცხადდა. წინასწარ შემუშავებული სცენარის მიხედვით ერთ შემთხვევაში მიწისძვრა მოხდა, მეორე შემთხვევაში კი სკოლაში ხანძარი გაჩნდა. მოსწავლეების მთავარი ამოცანა მესამე სართულიდან ეზოში დაზიანებების გარეშე გაღწევა იყო, რაშიც მათ მანდატურები და პედაგოგები ეხმარებოდნენ. პირველი სკოლის ეზოში მობილიზებული იყო სამაშველო და სასწრაფო სამედიცინო დახმარების მანქანა. მაშველებმა
მოკიდებული შენობიდან დაზარალებული თოკით გამოიყვანეს. მას პირველადი დახმარება სამედიცინო პერსონალმა აღმოუჩინა და საავადმყოფოში გადაიყვანა. Сценарий максимально იყო მიახლოებული რეალურ შემთხვევასთან. Სწავლებამ ადგილობრივთა დიდი ინტერესი გამოიწვია. ჭიათურის სკოლებში ეს განგაში იყო მხოლოდ თეორიულ დონეზე საეკლაკუაციო გეგმა, მაგრამ დღეს პრაქტიკაშიც განვახორციელეთ და ვფიქრობ ბევრი რამ ვისწავლეთ. როგორც მახსოვს, იყო ასეთი შემთხვევა, რომლის დროსაც უფრო ნაკლებ ორგანიზებულები ვიყავით, მაგრამ ამის შემდეგ მერთვანი უკნას, მაგრამ თუ მოხდა, ჩვენ შევძლებთ მივყვეთ საევაკუაციო გეგმას და რაღაც პრაქტიკა შევძლებთ რომ განვახორციელოთ. მე ძალიან მომეწონა ეს სანახაობა და ასეთ შემთხვევებში არასდროს არ დავიბნები. მათგან ძალიან ბევრი რამ ვისწავლე მე. და რა ვიცი, ძალიან მომეწონა. მოსწავლეებს საგანგებო სიტუაციების მართვის სამართლოს წარმომადგენლებმა ავტოსაგზაო შემთხვევისას მანქანიდან დაზარალებულის გადმოყვანის პროცესიც გააცნეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის სააგენტოს, იმერეთის საგანგებო სიტუაციების მართვის სამმართველოს თანამშრომლებმა ჭიათურის საგანმანათლებლო დაწესებულებაში ჩაატარეს თეორიული და პრაქტიკული სწავლება. სიმულაციური სწავლება განხორციელდა წინასწარი გაწერილი სცენარის მიხედვით. სწავლების მიზანია საგანგებო სიტუაციების დროს აღსაზრდელებისა და პერსონალის მსათყოფა, ინციდენტზე კოორდინირებული რეაგირების უნარჩვევების გაუმჯობესება. Როგორც ჩინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის სამმართველოს თანამშრომლები განმარტავენ, სიმულაციური სწავლება მიზნად მოსწავლეებში ცნობიერების ამაღლებას ისახავს, რათა მათ საგანგებო სიტუაციების დროს დროული და სწორი რეაგირების მოხდენა შეძლონ და საკუთარ და სხვის სიცოცხლეს საფრთხე არ შეუქმნან. სასოფლო სამეურნეო და სამშენებლო მასალების ცენტრი გაიხსნა საჩხერეში თამარ მეფის 6 ნომერში. მაღაზიაში სამშენებლო მასალასთან ერთად სარემონტო, ელექტრო და სხვა სახის პროდუქციის შეძენაა შესაძლებელი. საჩხერის მუნიციპალიტეტში თამარ მეფის 6 ნომერში ახალი სამშენებლო მასალის ცენტრი საზეიმო ვითარებაში გაიხსნა. მას ვისაც მშენებლობა ან რემონტი აქვს გადაწყვეტილი, ცენტრი 1500-მდე დასახელების პროდუქციას თავაზობს. მათ შორის იმ პროდუქციას, რომელსაც მოთხოვნის მიუხედავად ამდრომდე საჩხერე ჭიათურის ბაზარი ვერ აკმაყოფილებდა. აქ ფასები ნებისმიერ მყიდველზეა გათვლილი. საჩხერეში თამარ მეფის ქუჩაზე ნომერ 6-ში გავხსენით მაღაზია, სამშენებლო მაღაზია ვისოლის მოპირდაპირე მხარეს, რომელიც გათვლილი იქნება ძირითადად საჩხერისა და ჭიათურის მოსახლეობაზე. მომხმარებელს ვთავაზობთ, რა თქმა უნდა, დაბალ ფასებს, რაც უმთავრეს მიზანს წარმოადგენს ჩვენთვის, და გვაქვს დაახლოებით პირველ ეტაპზე 1500-მდე დასახელების პროდუქცია. არის დაბალფასიანი პროდუქცია და შესაბამისად იგივე პროდუქცია მაღალფასიანი. ძირითადი დანიშნულება იქნება ჩვენი, ძირითადი ფენა იქნება სამშენებლო მასალები, სარემონტო მასალები და ხელსაწყოები იარაღი. მაღაზიის გახსნა გამოიწვია მოთხოვნილებებმა, რომელსაც საჩხერის რაიონში ვერც ერთი მაღაზია ვერ აკმაყოფილებდა. ეს იყო, აი, დაუშვათ ბრენდები გვაქვს, ცნობილი ბრენდები, მაგალითად ინკოს ფირმის გვაქვს, ბიზონის ფირმის ჩამოტანილი. ცენტრი, რომელიც მომხმარებელს სამშენებლო, სარემონტო, ელექტროპროდუქციას, სანტექნიკას და ხელსაწყოებს ერთ სივრცეში სთავაზობს, საჩხერე ჭიათურაში სიახლეა. აქ მოსულ მომხმარებელს კვალიფიციური კადრები მოემსახურება. ცენტრის მენეჯმენტი მყიდველს მომსახურეობის სფეროში და სხვადასხვა აქციების სახით ახლო მომავალში არაერთ სიურპრიზს შესთავაზებს. დღეს მოვედი, ძალიან მომეწონა, იმიტომ რომ ეს გამოირჩევა უკვე ერთად თავმოყრილი ყველაფერი, აბსოლუტურად ტექნიკის სფერო იქნება ეს, სამშენებლო სამეურნეო საქონელი იქნება, ძალიან კარგად და გემონიებიერადაა გაკეთებული. სასიხარულეა იმდენად, რომ რაიონის მოსახლეობას ექნება შესაძლებლობა იმისთვის, რომ არჩევანი ფართოა, ფასები ძალიან ნორმალურია, რაც გადავხედე ერთი შეხედვით. და ვიხარია, რომ ესეთი კარგი ობიექტი გაიქცა დღეს რაიონში. გათამდი ადამიანია დასაქმებული მაღაზიაში, რომლებმაც გაიარეს სხვადასხვა კომპანიებში ტრენინგები, გაიარეს კურსები და საკმაოდ კვალიფიციური კადრი მოემსახურება მომხმარებელს. სამომავლოდ გეგმავთ ძალიან ბევრ რამეს. პირველ რიგში ეს იქნება სხვადასხვა სახის აქციები, საჩუქრები იქნება ოქროს, ეგრეთ წოდებული ოქროს მომხმარებელი, რომელსაც გარკვეული შენაძენის შემდეგ რაღაც საჩუქარს გავუკეთებთ. იქნება დაუშვათ 500 ლარის ზემოთ უფასო ტრანსპორტირება იქნება. ჩვენ ამას ყველაფერს მომავალი გვჩვენებს და მომავალზეა დამოკიდებული. სამშენებლო მასალის მაღაზიაში მისვლა მყიდველს კვირის განმავლობაში დილის 7 საათიდან საღამოს 6 საათამდე შეეძლება. მაღაზიაში მოქმედებს უპროცენტო განმადება. სურვილის შემთხვევაში მყიდველს მაღაზიიდან გაუსვლელად მიკროსაფინანსო ორგანიზაციის წარმომადგენელთან ხელშეკრულების საფუძველზე საშუალება ექნება შენაძენი უპროცენტო განმადებით გააკეთოს.
და გამოშვების ბოლოს საჩხერის მუნიციპალიტეტში ობოლა ციმაკურიძის სახელობის კულტურის ცენტრის ორგანიზებით მამია ხატელიშვილის 84 წლის იუბილესადმი მიძღვნილი საზეიმო საღამო გაიმართა. დეტალები ნახეთ მირანდა ჭარხალაშვილისა და გიორგი ჯავახიშვილის სიუჟეტში. კომპოზიტორის მომღერლისა და ლუტბარის მამია ხატელიშვილის 84 წლის იუბილესადმი მიძღვნილი საღამო გაიმართა სოფელ ჭორვილას საჯარო სკოლაში. საიუბილეო ღონისძიებაში საჩხერის კულტურის ცენტრთან არსებული მამია ხატელიშვილის სახელობის სამუსიკო სკოლის საფორტეპიანო და ვოკალური განყოფილება, ასევე ბაშთა ანსამბლი განთიადი და სკოლის პედაგოგები მონაწილეობდნენ. მათ კომპოზიტორის ყველასათვის კარგად ცნობილი ნაწარმოებები შეასრულეს. როგორც მომღერალი იყო შესანიშნავი ბატონი მამია ხატელიშვილი, როგორც კომპოზიტორი შემიძლია თქვა უნიჭერეც და გამორჩეული და როგორც ლოტბარი მთელ საქართველოში ცნობილი ლოტბარი. და სასანანია რომ 55 წლის ასაკში გარდაიცვალა და თითქმის შემოქმედებითი მუშაობის და მოღვაწეობის შუა ხანაში. შეეძლო ბევრი გაეკეთებინა ქართული ფოლკლორისთვის, ქართული სიმღერისთვის და მთელ საქართველოს. საჩხერის სამუსიკო სკოლას მამია ხატელიშვილის სახელი 2005 წელს მიენიჭა. მას შემდეგ მისი შემოქმედებისადმი მიძღვნილი ღონისძიება 2 აპრილს ყოველწლიურად იმართება. საიუბილეო საღამოს მამია ხატელიშვილის ოჯახის წევრები და საჩხერის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წარმომადგენლები ესწრებოდნენ. მამია ხატელიშვილის გაზაფხულს ვასრულებ მე და ძალიან კარგი კონცერტია. ძალიან მინდა რომ მარტო მამია ხატელიშვილის არა, ან არამედ ყველა შემოქმედის კომპოზიტორის საღამოები გაიმართოს და მეც მივიღებ ხოლმე მონაწილეობას. მე ჯერ არ დამიკრია, მაგრამ ახლა უნდა დავუკრა ყაყაჩო სიმღერა. ცოტა რამ ვიცი მამია ხატელიშვილის შესახებ, ვიცი რომ ჭორვილაში ცხოვრობდა, ძალიან უყვარდათ ის ხალხს. ვიცი მისი რამოდენიმე შემოქმედება, მე ძალიან მომწონს მისი შემოქმედებები. ძალიან კარგი საღამო გამოვიდა მე როგორც ჭორვილაში ლელი და როგორც ამ სკოლის ყოფილი პედაგოგი და ყოფილი დირექტორი განსაკუთრებით ესე ვთქვათ უბრალოდ ასე ამოვნო იყო და უბრალოდ ამაღელვებელი კიდევ დღევანდელი საღამო და ვესალმებ ესეთ საღამოს. მამია ხატელიშვილი 1922 წელს დაიბადა. ხელმძღვანელობდა სხვადასხვა თვითშემოქმედებით საგუნდო კოლექტივს როგორც თბილისში, ისე საქართველოს სხვა ქალაქებში. დაწერილი აქვს ვოკალურ სიმფონიური და საგუნდო ნაწარმოებები, სიმღერები, მუსიკა დრამატული სპექტაკლებისა და კინოფილმებისთვის. იყო საქართველოს სახელმწიფო სიმღერისა და ცეკვის ანსამბლის სოლისტი. მას 1967 წელს საქართველოს დამსახურებული არტისტის წოდება მიენიჭა. 1986 წელს კი ახალგაზრდობისა და სტუდენტთა მეექვსე მსოფლიო ფესტივალის ლაურეატი გახდა. ეს არის ჩემთვის ძალიან დიდი ცხოვრების სტიმული, სასიხარულო, ამავე დროს ძალიან მტკივნეული დღე. მაგრამ ჩვენ ყოველთვის ტრადიციულად ამას ყოველთვის აღვნიშნავთ. მიუხედავად იმისა, რომ ყავდა სამი არაჩვეულებრივი შვილი, ორი ძმები ტყუპები რაღაც შემთხვევით გარდაიცვალნენ და ყავდა არაჩვეულებრივი შვილი, პროფესორი ლადო ხატელიშვილი, ვისი ოჯახიც ვართ ჩვენ. ის აი ესე უცებ გარდაიცვალა გულის ინფარქტით. დიდ მადლობას უხდი მთელ კუთხეს, განსაკუთრებით იმ მუსიკალურ კოლექტივს, ქეთო ბერდელიძეს, გამგებლ სუყოლას. სწორედ კულტურისა და ხელოვნების სფეროს წარმომადგენელი მუშაკებისათვის უდიდესი საამაყო ამბავია, რომ მამია ხატელიშვილის მშობლიური კუთხის თანამემამულეები ვართ და მისი სახელის მუდმივი უკმაყოფისათვის, მისი ლამაზი მელოდიების მუდამ ჩვენთან ერთად თანამგზავრობისათვის, ასე ვთქვათ, ჩვენი სტუდია, ჩვენი კულტურის ცენტრი ყველაფერს აკეთებს. მე ვიტყოდი, რომ ბატონ მამიას არაკლია თავყანისმცემლები, თუ კი სადმე კოლექტივი არსებობს, რომელიც დაინტერესებულია ქართული სიმღერით, ეს საესტრადო სიმღერა იქნება თუ თუნდაც ხალხური, არ შეიძლება რომ მათ ბატონი მამიას შესახებ არ იცოდნენ და მისი შემოქმედების თაყვანისმცემლები არ იყვნენ. მამია ხატელიშვილის საიუბილეო საღამო საჩხერის ობოლო ციმაკურიძის სახელობის კულტურის ცენტრის ორგანიზებით გაიმართა. დღეისათვის სულ ეს იყო საინფორმაციო გამოშვება, ამით დასრულებულია. დღისა და კვირის განმავლობაში მიმდინარე მოვლენების შესახებ ახალი ამბები ინფორმატორის ჟურნალისტებთან ერთად ვლადიმერ ჯაოშვილმა გაგაცნოთ. დიდი მადლობა რომ გვიყურებთ, გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.